ნაშვილს და მოვისმინოთ მის მოსაზრებები ახლა. თავობი წარმოადგენლებს სპეციალური ენდერია განსხვავებული ინვესტიციას წინა თავობის წინა სესიაზე საუბრობდნენ რეგიონალურ თანამშრომლობაზე და რეგიონალურ განვითარებაზე, მაგრამ კარგად მოხსენებათ, რომ საქართველოსი რეგიონი არ აქვს, ხო, კანონით თას კი არ არის განსაზღვრული და როცა საუბრობ რეგიონალურ განვითარებაზე, ფაქტიურად გეგმარებითი რეგიონებზე საუბრობ. ამის მიუხედავად სახელმწიფოს მომზადებული აქვს რეგიონალური განვითარების პროგრამა, მასში არის საუბარი როგორც გეგმარებით რეგიონებზე, არის საუბარი ფუნქციურ არეალებზე, საუბარი არის ინტერტერიტორიულ განვითარებაზე, ბევრი თემები არის, რომელზეც სახელმწიფო ფიქრობს. ანუ ზოგადად ჩვენ მოუწოდეთ მუნიციპალიტეტს ახლადარჩეულ მერებს, რომ აქტიურად ითანამშრომლობენ მეზობლებთან, არა მარტო რეგიონის ფარგლებში, არამედ მთელი ქვეყნის ფარგლებში, იმიტომ რომ არის ბევრი რამ, რაც მუნიციპალიტეტს ერთმანეთს დაკავშირებს. მაგალითად, თქვენ ახალციხეში ვერ მოხვდებით, თუ არ გამოივლით ბორჯომს, ხო? ბორჯომში ვერ მოხვდებით, თუ არ გამოივლით, თქვათ, ცენტრალური გზის მიმართულებით ხაშურის მუნიციპალიტეტს. თავისუფლად შეუძლიათ ამ სამა მუნიციპალიტეტმა იმ ითანამშრომლოს, თუნდაც გარე რეკლამის ნაწილში და შემოიღოს ერთნაირი მომსახურების ტარიფი. ან მაწანწალა ძაღლების პრობლემა დღეს ყველა მუნიციპალიტეტს აწუხებს. ერთი მუნიციპალიტეტის თავისუფლების გაკეთება რთულია, მაგრამ შეიძლება რა ორმა სამა გაერთიანოს ძალისხმევა და შესაბამისად მოუარონ ამ მაწანწალა ძაღლების პრობლემას.